მთიულების გასამხნევებლად და მხარდასაჭერად მოვიდნენ ის ბავშვები, რომლებიც დაახლოებით წელიწად ნახევრის ორი წლის წინ ვიხილე დუშეთის სცენაზე გერმანიის ელჩთან ერთად, ჩვენი გადაცემის მეგობართან ორთვინ ჰენეკთან ერთად და ისე მომეწონა მათი ნომერი, რომ შევპირდი აუცილებლად ეტალონში მოგიწევთ მეთქი. მაშასე ეს გახლავთ ფასანაურის საჯარო სკოლის ანსამბლი მთიულები, რომლის დირექტორი გახლავთ ქალბატონი მანანა ცოცხალაშვილი, მართლა ცოცხალი ადამიანი, ანსამბლის ხელმძღვანელი ქალბატონი ნანა ნავროზაშვილი, ცეკვა რაჭული. Da sitqebi romlebis me da mtel sakartvelos zalyan uqvas kartuli hangebi etevshi Don't give me a sound, I'll give you this.